ყველას მოგწონს გრაფიტი. კედელზე, ტროტუარზე, მიწისქვეშა გადასასვლელში, ჩვეულებრივან სულაც არაჩვეულებრივ ადგილებში. Და რა სიტყვით თუ ის თქვენ სმარტფონზეც გაჩნდება? ამისათვის საჭიროა Huawei smartphone, street artists, და რა თქმა უნდა, AR graffiti. Geocell-ი წარმოგიდგენთ ყველაზე ფერად აქციას. ვიწყებთ Geocell-ის მაღაზიით, სადაც თქვენ Huawei-ის პერვა ლაითი smartphone-ის შეძენა შეგიძლიათ. ახლა არტისტები მოგზაფნით. ეს კი AR graffiti-ა. Ჩვენ დავამონტაჟეთ უახლესი ტექნოლოგიის AR graffiti-ის მონიტორი. მისი საშუალებით ახალი Huawei-ის smartphone-ის кейსებზე ფერადი და უნიკალური ილუსტრაციები დაიხატება. ყველაფერი მზად არის. შეგვიძლია დავიწყოთ. შედეგით სახეზია. Кейსი, რომელსაც თქვენი გემოვნები თქმნით და ის თქვენს ინდივიდუალურობას უსვამს ხას. Შემოუერთდი აქციას. Შექმენი შენი кейსი.